ასაკის სტუდიაში მინდა მოიწვიო დათო დარბაიძე და გიორგი ბულისკირია. ასე შევეგებოთ ბატონებო. მოგესალმებით, მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორ ძანდებით? თავად როგორ გიგეთ? აი, აი, აღარ ყოფილა. საბუდან, მოვარდნენ, მოვარდნენ. როგორ ხარ, ბიჭებო? კარგად ხარ, როგორ ძანდები? შემტევ განწყობაზე ხარ. სიამოვნებით. მოკლედ, თითოეთო ფურცლით ხართ მომზანებულები? ხო. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ კარგი ხუმრობები იქნება და გეყოფათ 1000 ლარის მოსაგებად. ნახოთ. შეავსეთ თუ არ შეავსეთ? ანუ შევავსეთ. აბა, მეუბნებოდნენ არ შეავსო, მარა შევავსე მაინც. მაინც შეავსე. აი ესე ოქროკაცი ხარ. თუ არ წავიდე მაშველა სამუშაო. მაშო. რატო შენზე არ წერია აქროები? აბა მეორე ფურცელზე ნახე. მეორე ფურცელზე. მეორე ნახე მეორე ფურცელზე. არ წერია. გაგვაგებიეთ რა ზე ლაპარაკობ? ჩვენ გვითხარით მაყურებელსაც. აბა ბარათელიო. ხო, გაივარჯიშებსო ოღონდ. გაიტანო ვარჯიშებს. ყობა ბაღდათელი. ე ხარო რო არ ამყავს გვერდით ხო რატო ეხლა ვიტომ ჩაგდავე სამივემო დავითი წერს შესავალი ხარ გნებავ რაიმე არა არ გნებავ შესავალი პირდაპირ დავიწყო პირდაპირ დავიწყო მოემზადო ჟიური თამაშობს დათო და გიორგი ჯერჯერობით 50 ლარზე წარმატებები უსურვოთ და 1 2 და 3 წინა გამოსვლაზე მე და წინა გამოსვლაზე მე და გიორგი 1000 ლარი მოვიგეთ და ახლა ჩვენ იგივეს გავიმეორებთ. წინა გამოსვლაზე მე და გიორგი 1000 ლარი მოვიგეთ და ახლა ჩვენ იგივეს გავიმეორებთ. მაშასე კიდევ ერთხელ მოგესალმები. აიჰა! ესე იგი სცენაზე თავს ძლარგი იყო გიორგი. 50 ლარი. კი ბატონო. ეს როგორ დაშჭეკა? ძალიან ენერგიულები არიან. კარგია. გავაგზავნოთ ეგრევე. გავაგზავნოთ. მოემზადო ჟიური, თამაში არის. 100 ლარზე 1 2 და 3. ესე იგი სცენაზე თავს გძნობ, მე ვგძნობ როგორც პატარა ბავშვი. მოიცადე, ანუ დღეს 1000 ლარი უნდა მოიგო. 1000 ლარი უნდა მოიგო, 1000 ლარი უნდა. არა, არა, დღეს აუცილებლად უნდა მოვიგოთ. რა უყოთ, აბა? გვინდა მიმართო ჟიურის წევრებს. მოგაგებინეთ რაია. არ გავწეროთ რაია. ამას ენათ ესპანეთში ვიყავი, ძალიან მაგარი გოგონა გავიცანი და პირდაპირ დაუწყე შებმა, მაგრამ ასე მითხა რომ ძალიან მორწმუნე ოჯახიდან ვარ, რომ мама ჩემ ცოტა ისეთი კაცი არისო და საქმეზე რომ მიდგა და ჩემი უნდა გამხდარიყო, мама მისი დაგვადგა თავზე. ადრე? ნუ არ მევიდა ადრე. კარგი იყო. კარგი იყო, გიოცავ ასლარი. ასლარი თქვენია? ძალიან კარგად მიდიხართ ხო? 57 წამი იყო ოღონდ რო ხუმრობები კარგი აქვს მაგრამ უფრო გემრიელად თამაშობენ ხო კი ბატონო თამაშობენ მეტყველებენ თამაშობენ და სიცოცხლე მოიგეს სიცოცხლე უდუხ კი გავაგზავნებ სიცოცხლე უდუხ და დაძარგვე ეგეთი მიმდინარეობა და სტილი აქვს და მომწონს კარგია მოემზადოს ჟიური თამაში არის 200 ლარზე პატიჟემო ტელემაყურებლებო 1 2 და 3 ჭიათურელი და დათვი. ვიტრი მეიდანი. კარგი იყო. დაიცინა მეექვსე წამზე. ვიტრიე. კარგი იყო. 200 ლარი. გავაგზავნეთ პირდაპირ. რა თქმა უნდა. მე ცოტა შემეში და უცებ რაღაცნაირად. მე გულიმწება, უბრალოდ 200 ლარზე რო ჩერდებიან. ერთს არც ფიქრობ, ერთს გაჩერებას. ჩერდებით? არ ჩერდებით დღეს. მოემზადოთ მოემზადეთ მოკლედ, კაი, როგორც გიდათ ისე იყოს. თამაში არის. თამაში ეს. უკვე 400 ლარზე. 1 2 და 3. გიორგი უროლოგა დაიწყე მუშაობა. მომილოც. კილოცავ ჩამოძამია. კი ბატონო. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს ბიჭების 72% ვაჟიშვილია. ხა, ვაჟიშვილი არა, ნაი ნაქრომი ახლა გავი. რაი ყანდე ხარში? რაი, როგორი? კაი, ბიჭი, დამშვი. ხო, დამშვიდი, კაი, 27 წლის ბიჭი ვარ. ვინც ითმეს ის იგებსო. რა მეტყობა? კარგი იყო! რა, კარგი იყო. კარგი იყო, კარგი იყო. 400 ლარი, მოკლედ. მადლობა, გავაგზავნე. 400 ლარი მოიგეთ. ახლა არის 1000 ლარი არის ამბა. ბიჭი არისო, სუტკაკი არისო, ძალიან მაგათ თამაში ახლა მაგი. ხუმრობა. 400 ლარი არ გაკმაყოფილებ?
აგზელებ დამხნევი დაში დააჯილდოთ თამაშიარი 1000 ლარზე თამაშია საქმე მოემზადო ჟიური მოემზადეთ ბიჭებო კარგად დავიწყოთ და გეტყვით 1 2 და ჯადოსნური სამ. გოგონაზე გამახსენდა, რაც ზაფხული მოვიდა, პლიაჟზე წავედი და ძალიან მაგარი გოგონა გავიცანი. გახადე ბიკინი? არავდეხეთ რიკინი. რა ქვს? ან ვერ გაბატია ხო? ვარიანტი არა. რა! ვერ გაბატია. ვარიანტი არ არსებობს? ვარიანტი არა. ჩავთოთ ვანახოთ. მიულოცოთ ამ ადამიანებს. 1000 ლარი. მიულოცოთ მან ამ ახალ დოპინგზე მართლა დოპინგზე შეამოწმე. შეამოწმე დოპინგი. მადლობა. 1 2 3 4 5. აი კიდე გაიხარა. გაიხარა. დადუმებენ რომ აი ეკუთვნის. არა, ეხლა დავილა შეამოწმე დოპინგზე და 1000 ლარი. ნუ არ ჩერდება. ძალიან დიდი. გაიხარეს წარმატებებს გისურვებთ, ბიჭებო. კარგად თამაშობ თქვენ სულ. ამდენი მოგზანდები გამოჩნდა. და კარგი იყო. კარგად ზანდება და მოკლედ სახში ბენზინი არ ამბავდა მე თურამე. მოკლედ ერთ კარგ რამეს გეტყვით მე თქვენ, იმიტომ რომ რამდენი მოგზანდით, იმდენი მოიგეთ და კარგია ეს ამბავი. თქვენი დუეტი ალბათ ხალხსაც უყვარს უკვე და ჩვენ მაყურებელსაც და რაღაცნაირად კარგად ასოცირდებით ჩვენს მაყურებელსთან. ამიტომ ხშირად შემოიარეთ ჩვენ ისევე გულწრფელები დაგხვდებით როგორც მომზადებით და კადა რა ხუმრობასაც მოიტან აუცილებლად შეგიფასებს ჩვენი საყვარელი ჟიური და ჩვენი მაყურებელიც მე კი წარმატებებს გისურვებ 3-3 სამჯერ წავედი მხოლოდ ზესუმზირით სამჯერ წავედი ფულთან და ზესუმზირასთან ერთად ძალიან კარგი მშვიდობა გაფარება მოვედით გავაცინეთ მოვიგეთ მომზადდით გააცინეთ მოიგებთ და ყველაზე მთავარი გამოიწერეთ ორპირი კარის YouTube არხი. დიდი მადლობა.